18 წუთის ფენომენია, ძალიან კარგად მუშაობს ალბათო. თუ გახსოვთ 18 წუთის ფენომენი, დღეში რო 18 წუთი რაღაცას უნდა დავუთმო, რაღაცის დახვეწას, სწავლას, გაკეთებას, გამეორებას, ვარჯიშს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ერთ წელიწადში რო იდეალურ შედეგს იღებ, თურმე ამ საქმით დაკავებულ 95%-ზე უკეთესად რო გამოგდის ის რაც წაკეთებ. აი დავუშვათ კუბიკ რუბიკს თუ აწყობ და დღეში 18 წუთი ამაში მეცადინეობ, 95% კუბიკ რუბიკის ამწყობებისა, ვინც არიან 95%-ზე უკეთესად გააკეთებ. აი ესეთი სტატია წავიკითხე მოკლედ და დადასტურებულიაო და რატომ ამოვიღე ახლა ეს კითხვა? იმიტომ რომ 72 საათიანი ისიც არსებობს თურმე ფენომენი. იდეის მოსვლიდან 72 საათში თუ რამეს გააკეთე ამ იდეისთვის, ანუ პირველ ნაბიჯს თუ გადადგავ, აი დავხოთ თავში აზრად მომივიდა რომ დავწერო წიგნი. და რა თქმა უნდა, ხა 72 საათში ვერ დავწერ ხო წიგნს? ომი და მშვიდობა 72 საათში ვერ დავწერ. მაგრამ გააქვს რაღაცა იდეა, ხო? სათაური მოიფიქრე ამ 72 საათში, შესავალი დაწერე, გეგმა ჩამოწერე, რაზე გინდა, როგორ გინდა პერსონაჟები, ანუ დაიწყე. პირველ 72 საათში დაიწყე და აი ასეთ 72 საათში დაწყებულს დიდი შანსი აქვს, რომ ის ბოლომდე მიიყვანო და რომ ის წარმატებული იყოს. ანუ ცხელ გლუზე უნდა გააკეთო რა, როგორც იდეა მოგივიდა, მე ეს ამბავი არ ვიცოდი და გავაჟღერე თქვენთვისაც და მაინტერესებს ვინმეს თუ გიცდიათ ასეთი რამ. როგორ გავაშრო პიტნა, კონდარი და შაშკულავიო? შაშკულავი არის ძალიან არამიღებული წვანილი ჩემ ოჯახში. რატომღაც არ უყარს დედაჩემს, ჩვენ უფრო რაღაც რეჰანისტები ვართ. სიმართლე გითხრათ, არასდროს გამიშრია. რა შეეხება კონდარს და პიტნას, უბრალოდ ჭრიდ ძირებში და უღმავ კიდებთ მზის გარეშე, სადაც ჰაერი გაუვლის. მაგრამ ჩვენ კარგად რომ გავავლებთ, კიდებთ გარეთ, რომ ჯერ კარგად გაშრეს. თქვენი თუ შავდება და ფუჭდება გარეცხვის შემდეგ, ეს ალბათ უფრო იმიტოა, რომ თქვენი ბაღის არ არის. ჩემი ბაღის ძალიან სიმცხალია. ძალიან სიმცხალია და ბაზარში ნატარები, მოფეთქილი, დაკუჭული, წვენგასული, დაძველებული დამჭუნარი არ არის და მე მგონია, რომ სიმცხალს როგორ ვრეცხავთ და თავქვერულ კიდებთ და ამ თაიგულს კარგად დაიწურება ხოლმე, კარგად გაშრება ხოლმე და მერე მიდის უკვე ხმობისკენ. თუმცა მე გეტყვით უკეთეს მეთოდს. მე არ მიყვარს პიტნა საერთოდ გამხმარი. რაღაცა ბალახის გემოსკენ მიდის. არც კონდარი არ მიყვარს გამხმარი, მაგრამ ხა სხვა რაგზა ხა ლობიოში ჩაყრდა უშო და გაცოცხლდება. ამიტომ რას ვაკეთებ მე, როგორ ვინახავ პიტნას და დარხულას? ვირებ კონტეინერს, ბუბუნუ მკვენ გენეცვალე. მეტკინება შემოსაყვარელო, ძალიან მეტკინება. არა. ბუბუკა, დედა რას იფიქრებენ გოგოები, რომ ავიხარ? იფიქრებენ გოგოები, რომ ხარ ავი. ვიღებ კონტეინერს, გარეცხილ პიტნას და ტარხუნას, ცალცალკე რა თქმა უნდა, აი ესე დუყე ნაზ ფოთლებს, თავებს მოვაწყვიტავ, რო ესეთი ხმელი ჯოხები არ შევინახო, მოვაწყვიტავ, გავრეცხავ კარგად, ჩავალაგებ ამ კონტეინერში, ოღონ არ გავჭედავ კონტეინერს, ცოტას ჩავალაგებ, აი დავხოთ კონტეინერის ნახევარს. ვასხამ ცივ წყალს, ვაფარებ კონტეინერს თავსახურს და ვდგამ საყინულე მაცივარში. ზამთარში რო გამომაქ ეს ტარხუნა, აი ეს ყინული როგორც კი ოდნავ ჩადნება, ეგრევე ვაგდებ სადილში. აი წნიანში ვდებ ხოლმე, ჩაქაფულში ვდებ ხოლმე, ბოსტნეულის ჩაქაფულის მსგავს ვაკეთებ ხოლმე, ბევრი მწვანილი. აი ესე უფრო უკეთესად შეინახა წყალში გაყინული. ანალოგიურად პიტნა წყალში გაყინული. გამოვიღე, მივანტრუე, მოვანტრუე, წყალი გადავავლე, ჩავყარე ჩაის ჭიქაში და დავასხი მდუღარე წყალი. თუმცა გამხმარი ვარიანტიც შეულებრივად გამიკეთებია თავდაპირა დაკიდებული და მე მგონია, რომ თუ თქვენი შავდება, ეს იმის ბრალია, რომ ბაზარშია ნაკეთი და უკვე ის არის მოწურული და მომჭკნარია. გურიაში აკაციის ყვავილისგან არახს ხდიანო. ძალიან მეუცნაურა, უი რამდენჯერმე ფეხი წავკარი იმას ბოდში. რა შვები ხა წიგნს ხრავ?
ძალიან მეუცნაურა. გამიგია ან წლის არაყი, ფიჭის არაყი, რისი არაყი არ გამიგია, ეს არ გამიგია. ალბათ ძალიან საინტერესო რამ არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თვითონ ყვავილისგან კი არ ხდიან არაყს, აბა მითხარით. თუ იცით ზუსტად. მამაჩემი მაგალითად რას აკეთებს? გამოხადა არაყი ჭაჭისგან, ეს ხილის იქნება თუ ყურძნის განაწური ჭაჭა, რო დადუღდება, გამოხადა და ის პირველი ნახადი, რასაც მთაში რახს და ჟიპიტაურს ეძახიან, პირველი ნახადი ისეთია: გაუფილტრავი, გემური, სუნიანი, ცოტა მღრიე. მერე რომ მორჩება გამოხდას, ამ პირველ ნახატს სუფთა ქვაბში ჩაასხავს და მეორედ გამოხდის, რომ გამოვიდეს ორ ნახადი. ამ შემთხვევაში უფრო გაფილტრულია, უფრო დაწმენდილია და გრადუსიც მაღალი აქვს. აი მეორედ გადატრიალებისას ქვაბში, ან ეს სახთა ქვაბში რომ ჩაასხავს ამ არაღს გადასაბრუნებლად, გადაბრუნებას ეძახიან ორ ნახადის კეთებას, მეორედ გადახდას. შიგნით ჩააგდებს ხოლმე პიტნის თაიკულს ფლიანად, რომ უფრო ისეთი სასიამოვნო სურნელი ქონდეს. არაღი თვითონ არც მწვანეა და არც პიტნის გემო აქვს, იმიტომ რომ ის იხდება, მაგრამ რაღაცა ფილტრაცია ხდება და რაღაცა უკეთეს არომატს აძლევს. ასევე სამურავე ვარდით შაუყრია და მე ვფიქრობ, რომ აკაციის ყვავილს მეორედ გადატრიალებისას აყრია ნეტყობა. აბა მითხარით, როგორ ხდება? იმიტომ რომ რამდენი აკაციის ყვავილი უნდა მოაგროვო, როგორ უნდა დასრისო, რომ იმან ფერმენტაცია გაიაროს, ანუ დაჭაჭდეს და დადუღდეს, რომ იქიდან მერე გამოხადო არაფერი. ალბათ გადატრიალებისას, მეორედ გამოხდისას მე ვფიქრობ, ყრიან ამის ყვავილებს და იქნება ძალიან სურნელოვანი. მე ესე მგონია. ანუ თქვენი კომენტარიდან მე კითხვა დაგისვით პირიქით, იქნებ მომწეროთ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს. სადა ჩეროძეიკაში სუფლეო? ტორტი ჩეროძეიკა რო გავაკეთე. მეორეც, მეორე კომენტარიც იყო იგივე ავტორისგან, რა არა თუნდა ჩეროძეიკის ემასო ბისკვიტს დანამბვაო. აშკარად გეშლებათ ჩერაძეიკა ჩიტის რძეში, ფციჩე მალაკოში. იმიტომ რომ ჩერაძეიკას აქვს ჩვეულებრივი მოხარშული კრემი და ჩვეულებრივი ბისკვიტი, რომელიც ინამება. სუფლე აქვს და არ ინამება ჩიტის რძეს, ფციჩე მალაკოს, რომელსაც ასევე გავაკეთებ. თქვენ გვერდით სახელს, სახს რამდენ საფასებენო? მე ერთხელ გაჩვენეთ გასარემონტებელი სახლი, 32000 საფასებენ ჩემო კარგო დოლარს. სახლი არის ისეთი, რომ არ იცხოვრება, არა აქვს დენი, არის შეყვანილი, აქ მათი მრიცხველიც არის, მაგრამ არ არის შეყვანილი წყალი, არა აქვს ჭა, არ არის შეყვანილი გაზი. აი ეს დენიც მრიცხველი აქ, თორე შიგნით დასაქსელია სახლში, არა აქ კარი, ფანჯარა, ღობე, კანალიზაცია, საერთოდ საპირფარეშოს და სველი წერტილები არა აქვს. გასალესია, იატაკი დასაგებია, ჭერია, ყველაფერი გასაკეთებელია. ცარიელი კედლებია, გადახურული, გადახურვა კარგია. ეზო საკმაოდ პატარაა, აი ჩემი ეზოს დაახლოებით მეხუთედია ალბათ, ძალიან პატარა, 200-ზე ალბათ, 300-ზე თავის სახლიანად. აფასებენ 32-ს, თუ გაიყიდება ხო კაი, თუ არა და ალბათ ენანებად გაყიდვა და ურჩევნიათ რომ დაიტოვონ და ადრესებიდან მიხედოთ. 32 არის აბსოლუტურად არარეალური ფასი ამ სახლში, ჩემ სახლში, რომელიც არ არის იდეალური რემონტი, იდეალური პროექტი, წინცხალი აშენებული. შემოვედით, იცხოვრებოდა, იყო წყალი, იყო გაზი, იყო დენი, იყო კალონკა, იყო სველი წერტილის ოთახი. მართალია უნიტაზი ჩვენ დავდგით, ნიჟარა გამოცვალეთ, კანალიზაცია გავაკეთეთ, იმიტომ რომ იცით როგორ კანალიზაცია იყო. ივსებოდა აუზი და უნდა მოგეყვანა თვეში ერთხელ მანქანა და ამოგეხაბა, რაც საკმაოდ არა სასიამოვნო და სანთანად ზვირია. და ჩვენ გავაკეთეთ 10 წლეულები რო გაუძლებს ისეთი სეპტიკი, ანუ კანალიზაცია ჩვენ ინდივიდუალური. ორი სართულია, 15 მიასედია, ხის კარფანჯარაა მეორე სართულზე და პირველ სართულზე მეტალოპლასმასები იყო. ჩვენ კი რაღაცები დავამატეთ, სადღაცა კიდე ერთი ფანჯარა გამოვჭერით იქ გამავალ კარში, კიდე ერთი კარი ჩამოვკიდეთ თახში, მაგრამ თლიანობაში იცხოვრებოდა, ჩვენ ხელი რო არ მოგვეკიდებინა, იცხოვრებოდა. ნამდვილად იცხოვრებოდა და გადავიხადეთ 15000. და 32000 არ არის, აი აბსოლუტურად არარეალური რამ არის 32000. თბილისის ძველ ცენტრალურ უბანში, იტალიურ ეზოში იმედით კარგ ერთ ოთახიანს, შეიძლება გარემონტებულსაც გააქირავებთ, სულ თავისუფლად გააქირავებთ $250. და ამას უნდა დაახარჯოთ ზედ კიდე ერთი 32000 და
ვერც მოსავალს მოიყვანთ, არც კურორტია და მანქანის მისასვლელი არა კიდე ნორმალური. აი, ასეა. თუ გნებავთ აგარეში გადმოცხოვრება ჩემთან მეზობლად საკუთარ სახლში, მე ვიქნები ყურადღებით და იქნებ რამე გარშემო უფრო უკეთესი და უფრო შეღავათიან ფასიანი ვარიანტი ვიპოვ. შემდეგი კითხვა, კარგი ხმა გაქვთ? კითხვა არ არის, კომპლიმენტია, რომელიც ძალიან მესერებს. კარგი ხმა გაქვთ ტელევიზიაში ხომ არ მუშაობდითო? არა. არასოდეს მიმუშავია ტელევიზიაში ან რადიოში, არასდროს გამომიყენებია ჩემი ხმა, თავში არ აზრად არ მომსვლია, რომ კარგი ხმა მაქვს. თუ ქსიამოვნებთ, მაგას რა ჯობია. თქვენი შვილი უტკუნარო არისო, თქვენსავითო რატო არ აკონტროლებს წონასო? აკონტროლებს. მე და ის ორივე ერთად ვართ მაგითი დაკავებულები, საერთოდ როგორც ჩანს მიდრეკილება გვაქვს მეც მასაც და ჩემსაც და მან მოიმატა წონა, როცა სიბრძნის კილები ქონდა ამოსაღები, ძალიან პრობლემატური და სიბრძნის კილმა თავი არიჩინა და სახსრები ჩაეკეტა. ანუ მუხლი გაიჭედა, მე ხელი იჭედებოდა, აი ესეთი და ეს გრძელდებოდა თვეები, ჩვენ ვერ გავიკეთ. რა იყო? იყო მწოლიარე, ავადმყოფი, მომკურნალებ მილიონნაირად. მივეცით მილიონი წამალი, რასაც გეუბნებოდნენ მექიმები, ხრებსი შეჩავდნენ, ეს რა არის არ ვიცი, თუ ვიფიქრეთ ყველაზე ცუდზეც, ეს იყო ყველაზე საშინელი და ტრაგიკული პერიოდი ჩემწყობაში. ბოლო-ბოლო ატკინდა კბილები, გავაშუქეთ, ნახეთ რომ ვერანაირად ვერ ამოვიდოდა სიბრძნის კბილები რთული ოპერაციით. ამოუღეს ოთხივე და სახსრების ანთების პრობლემაც მოიხსნა, თუმცა რაღაცა კვალი დატოვა და ამ კვალს ჭირდებოდა ხანგრძლივი მკურნალობა და რამდენიმე თვე მკურნალობდით და აი ამ პრეპარატების ფონზე მან წონაში მოიმატა. შემდგომ დაიწყო მუშაობა, თუმცა მანამდეც მუშაობდა და მისი სამუშაო იყო კერძო შეკვეთები ხატვის და იქაც ჯდომა იყო საჭირო, მის სამსახურში იყო საერთოდ ჯდომაა საჭირო, ახლა ონლაინზეა და მაინცის 11-დან 8-მდე და ანუ მოძრაობაც ნაკლებია, თუმცა ჩვენ ამ წონას ვაკონტროლებთ, რაციონალურად ვიკვებებით, როგორც მე ისევე ის, ვცდილობთ რომ ვივარჯიშოთ, უფრო მეტი ვიმოძრაოთ, უფრო მეტად გავიდეთ სადღაც ბუნებაში და ეს ნელი პროცესი სტაბილურად ნელა მიდის უკეთესობისკენ. შემდეგ სადეთო ჭადიო პიტნით და ტარხუნითან კამითო, რა кай რამე იქნება? აუცილებლად უნდა ვცადო, ეს რო წავიკითხე ეს კომენტარი რამდენიმე კვირის წინ, მაშინაც ვიფიქრე ერთხელ უნდა ვცადოთქო და აი ახლა ისევ გამახსენდა. აუცილებლად ვცდი და ვცდი ისე რომ თქვენს გაჩვენოთ. რა პროფესიის ბრძანდებითო? ძალიან ბევრი საქმიანობა და პროფესია დავეუფლე და გამოვიცვალე და ხან იმას მივედე და ხან ამას მოვედე, მაგრამ განათლებით დიპლომირებული კინომწოდნე ვარ, დამთავრებული მაქვს შოთა რუსთაველის სახელობის თეატრალური ინსტიტუტის კინო ფაკულტეტზე კინომწოდნეობის ფაკულტეტი. ასე წერია ჩემ დიპლომში. ერთი დღეც არ მიმუშავია როგორც კინომწოდნეს, შემიძლია დავიფიქრო, ერთი ლარი არ მიშოვია ამ პროფესიით, თუმცა არ ვნანობ, იმიტომ რომ აი ეს თვალსაჩინო გამოფართოვდა და მეგობრები შევიძინე და ძალიან სასიამოვნო 5 წელი იყო, მაშინ 5 წლიანი იყო, ამიტომ ჩემ მაშინ დიპლომში წერია არა ბაკალავრი, არამედ მაგისტრი. 5 წელი მქონდა ძალიან სასიამოვნო. არაფერი არ ისმის, ორ-სამჯერ უწერია ერთსა და იმავე მომხმარებელს, მაშინ როცა ხვები ამ თემას არ უჩივიან. არა მგონია რომ ჩემი ვიდეოების პრობლემა იყოს, მე მგონი უფრო თქვენთან არის ეგ პრობლემა. ქალბატონი მწერს რომ ჯონჯოლსაც ყინავ მოწალუსო და ფხალივით ვამზადებ ზამთარშიო. არაჩვეულებრივი იდეა, თუმცა ცოტა მეშინია, იმიტომ რომ გამიგია ქვიშხეთში ქალმა ტყეში მოკრიფა, მოწალა და შეაზავა, მიირთვა და მათრობელა მაწყენარიაო დამჟავებამდეო და ცუდად გახდა, მოიწამლა. და აი როგორ ამზადებთ? თუ შეიძლება მითხარით, აი რა დონეზე წავალთ? ძალიან მაინტერესებს. ფქვილი რომელი გაქვთ გამოყენებულიო? თუ არ ვწერი ბისკვიტის ვიდეოს ქვემოთ წერია. რა შეეხება ფქვილს? აი იქნება ეს ტკბილი, მარილიანი თუ როგორიც იქნება, ფქვილს თუ ვიყენებ რაიმეს გამოსაცხობად, ვიყენებ მხოლოდ და მხოლოდ ტონდისას. არაზრუს აკვირდულობ მე ესეთ პატარა, ასე ვთქვათ, პაჩკებს რო ვეძახი. 1 კილოიანები, 2 კილოიანები, ის მაკფაის, ლა ფამილია, ის მზეკაბანი, არასოდეს არ ვიყენებ მაგას. აგერ აგარაში ან ხაშურში ვიდულობ ტომრით
ხან ბარაქას პიდულობ, ხან რას და ხან რას. აი, კი ვიკითხავ ხოლმე, რომელია უმაღლესი ხარისხის და თვითონ იცის გამყიდველმა, რომელია უმაღლესი ხარისხის. ერთი 3 ან 5 6 ლარით მეტია ხოლმე და პიდულობ ხოლმე ზაფხულში 25-იანებს, იმიტომ რომ არ ჩამწარდეს, არ ჩახურდეს, ზამთარში 50 კილოიანებს და ხოლოდ მაგას ვხმარობ. აი თბილისშიც რომ მივდივარ, აქედან მიმაქვს ეს არქში გადაყრილი ფქვილი. ბელგიაში ისე კარგად მოდის ტარხუნაო, ჯერს ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ მე მეგონა რომ მხოლოდ იტალიიდან, საბერძნეთიდან და გერმანიიდან მიყურებდნენ და თურმე ბელგიელი, ესა ბელგიაში გადაცხოვრებული ქართველი სკოლია მაყურებელი შემშურდა. დედა როგორ მომინდა ბელგიაში, გილოცავთ ქალბატონო, რა კარგად გილას მოხვედრილ ხარ. აუცილებლად ვეწვევი ბელგიას. რაც შეეხება ტარხუნას, ბელგიაში კარგად მოდისო, როგორც ჩანს, ნესტი და სიცივე უყვარსო. არ ვიცი, ვერ გეტყვით. ქვიშხეთში ბავშვობიდან მოყოლებული, ვეცადეთ და არაფერი გამოგვივიდა. დავთესეთ, დავრგეთ, მოურწყეთ, მოუჩრდილეთ, არაფერი არ გამოგვივიდა. იცით როგორი გამოვიდა ტარხუნა? კონდარებით. ხმელი ჯოხები და წვრილი ისინი და ტარხუნის გემოც არ ჰქონდა. ანალოგიურად აგარაში, თესლიც ვიყიდე, ნერგიც ვიყიდე, აგარ ჩემი ქუჩის ბოლოში ერთ ქალბატონს სათბურში და იცით რა შეასაქმე? არ იძლევიან საერთოდ. არავინ არ მოგცემს ნერგზე შინიათ, რომ შენ რომ მოგცეო ენერგიო, მადლი გამივაო და ტარხუნაზე ამბობენ ხოლმე და ჩემთან გაწყვებაო. ეს მე ბევრგან გამინდია, ბევრ სოფელში. აკაც ანალოგიურად არ მომცა ამ ქალბატონმა, მითხრაი რაც გინდა მთხოვეო. ოღონდ მაგას მე მთხოვო ტარხუნაზე, მაგეთი მცხოვრობო და აღარაფერი აღარ მომთხარი. იმას აქვს სათბურში, არ მოყავს ზაფხულში, მოყავს გაზაფხულზე. გაზაფხულზე ის უბრალოდ სიცივეს არიდებს. თორე ზაფხულში უკვე აღარ მოყავს. თქვენ მართალებ ძანდებით, როგორც ჩანს ტარხუნას უყვარს ნესტი და სიცივე ეტყობა. მეორადების მისამართიო, მეორადები, რომლებშიც მე დავდივარ, როგორც წესი, ეს არის ჰუმანას მეორადების ქსელი. საქართველოში და არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოშია ჰუმანას მეორადები. მე ვუყურებ YouTube-ზე ჰუმანას მეორადებში როგორ დადიან ჩემნაირი ბლოგერები. მე თვითონ სტოკჰოლმში, შვედეთში ვიყავი ჰუმანას მეორადებში, გაჩვენებ და უცილებლად. უზარმაზარი ისი ჯინსის ქურთუკი იპოვა ჩემმა შვილმა, მოიზომა და ფოტოებიც მაქვს. გაგაცინებთ თქვენს. აქაც დავდივარ ჰუმანაში, იმიტომ რომ ჩემს ახთან ახლოს არის, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, ფასები აქვს კარგი, იცით? აი ახალ კოლექციაზე გინდა ბევრი ფული გაქვს, შედიდი რა შენთვის მოსაწოლში არჩევ. 10 ლარის მეტი არა გაქვს, 10 ლარიან დღეზე შეხვალ, უფრო ღარიბი ხარ ლარნახევრიან დღეზე შეხვალ და სიღარიბეც არაფერ შუაში არ არის. აი არ მიიღებს მე ჩასაცმელში გადახდა და დავდივარ ლარნახევრიან დღეზე. არ არის პრობლემა. მე დავდიოდი ხოლმე უკვე აი 50%-იანი ფასდაკლებების. მე ძირითადად ვყიდულობ ხოლმე ტექსტილს, რომლითაც მე ვკერავ, საოჯახო თეთრეულს, ფარდას, რა ვიცი, ათასრამეს, ჩასაცმელს და ისეთ ჩასაცმელს ბრენდებს, რომელსაც ვაწესრიგებდი და ინსტაგრამზე ახლა შეგწყვიტე, რაც ზაფხულში და ჩემი შვილი ონლაინზეა და აგარაში ვარ, ახლა უბრალოდ თან ვაჭრობაც არ არის, ზაფხულში ჩერდება. ინსტაგრამზე მაქვს გვერდი, ქვია ძონძო არმანი, ჯორჯო არმანის პონტში ძონძებია და ძონძო არმანი. ძალიან ბევრი რამე გამიყიდია, თავიც მირჩენია მაგითი, ანუ იქ ბრენდებს პოულობ და მე ვიყიდი უცხოელებზე, ახალგაზრდებზე, მოკლედ მათზე, ვისაც მეორადებში ბოდიალი ეზარება და შეუძლია რომ გადაიხადოს უფრო მეტი, ვიდრე მე მაქვს გადახდილი. ანუ გადამკიდველობას ვეწევი, თუმცა ეს გადამკიდველობა არ არის უბრალოდ მოტყუება და ფულის კეთება, ეს არის დიდი შრომა, დიდი ცოდნა, უნდა იცოდე როგორ ბრენდს იცმევს და რომელ ბრენდში გადაიხდის ის უცხოელი და ის ახალგაზრდა უფრო მეტ ფულს და ამას სწავლა, კითხვა, მოძიება უნდა. და მოკლედ აი ეს არის მეორადების მისამართი. ერთი არის პუშკინზე, რომელშიც მე დავდივარ, ერთი არის ჭავჭავაძეზე, ვაკეში რიკოს გვერდზე და ერთი არის ოპერის მოპირდაპირე მხარეს
ყოფილი ნოტების მაღაზიაში რუსთაველზე. კიდე არის ვარგათილში, ნათლუღში, გუდანში, კიდე სადღაც გახსნეს, ო, სამურთალოზეა გახსნილი რუსთავში, ქუთაისში. წარმატებებს უსურვებ, ჩვენთვისაც კაია, მათთვისაც კაია. შემდეგი რეჰანი